აფხაზეთობის კვირეულის ფარგლებში ჰოლო-ძეუმში მედია პროექტ „მეამბე აფხაზეთზე“ საიუბილეო ღონისძიება გაიმართა, რომელსაც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე დაესწრო. პროექტი „მეამბე აფხაზეთზე“ 10 წლისაა. ღონისძიების ფარგლებში წარმოდგენილი იყო 100 წლიანი ისტორიის განმავლობაში შექმნილი მასალების სპეციალური ვიდეო ინსტალაცია. მულტიმედიურმა სივრცემ სტუმრებს შესაძლებლობა მისცა ერთ სივრცეში ეხილათ სხვადასხვა თაობის ადამიანების მოგონებები და ვირტუალურად ემოგზაურათ აფხაზეთში. ძალიან ლამაზი გამოფენა მოეწყო იმ სიუჟეტების, რომლებიც წლების მანძილზე ხორციელდება. მინდა წარმატებები უსურვო ამ მედია პროექტს და აფხაზეთის მთავრობა სამომავლოდ აქტიურად გააგრძელებს მათ მხარდაჭერას. მეამბე აფხაზეთზე ეს არ არის მხოლოდ ინტერვიუების სერია, ეს არის მოგონებების არქივი, არქივი ემოციების, არქივი ისტორიების ადამიანების მიერ აფხაზეთში გადახდენილის და ძალიან მიხარია, რომ ეს აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის არქივში ინახება ყველა ეს მოგონება, ყველა ეს ისტორია აფხაზეთთან დაკავშირებული. პირველ რიგში მადლობა იმ ორგანიზატორებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც აი ესე მძაფრად ახსოვს და უყვარს აფხაზეთი. ეს არის ჩვენი ტკივილი, ოღონდ ყველა ტკივილი გაივლის.